თქვენ უყურებთ გადაცემას მონატრების ფერები, მე მისი ავტორი და წამყვანი ჟურნალისტი დავით ორაგველიძე ვარ. გამარჯობა საბერძნეთის დედაქალაქი ათენიდან. აქ საქართველოს ძალიან ბევრი ქართველი ემიგრანტი ყავს. ზოგი საუკუნის მეოთხედზე მეტია, რაც აქ ცხოვრობს, ზოგი კი ახალბედა ქართველი ემიგრანტია. დღევანდელი გადაცემა მონატრების ფერები სტუმარი გახლავთ ქალბატონი მარინა წიქორიძე ქუთაისიდან, რომელიც რამდენიმე წელია რაც შემოუერთდა ემიგრანტთა იმ დიდ არმიას, რომელიც სამწუხაროდ ძალიან ბევრი ყავს ჩვენ სამშობლოს საბერძნეთში გაფანტული. გამარჯობა ქალბატონო მარინა, დიდი მადლობა რომ გამონახეთ რომ დაიღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას, რადგან აქ თითოეულ ქართველ ემიგრანტს ძალიან ცოტა დრო გაქვთ თავისუფალი, ძირითადად ვცდილობთ რომ ბევრი იმუშაოთ, ძალიან მალე მოაგვაროთ ის პრობლემა, რამაც გაიძულათ ემიგრაცია და დაბრუნდეთ სამშობლოში. მოგესალმებით და მივესალმებ სრულიად საქართველოს. კი, ნამდვილად ცოტა დრო გვაქვს და ბევრი სამუშაო. იტყვიან რომ ეს ემიგრაცია, ეს არის გისოსებს მიღმა ცხოვრება. მე კიდევ უარეს ვიტყვი. ეს არის მამა გაბრიელის ცხოვრება, მაქვს რამოდენიმე მონოლოგი წანაკითხი და რატომღაც დამამახსოვრდა მიწიერი ჯოჯოხეთი. ვერ გავიგე მაშინ მეთქი რაზე საუბრობს. აი ნამდვილად ვიტყვი რომ ეს არის მიწიერი ჯოჯოხეთი. ქალბატონო მარინა, რამ გაიძულათ რომ საკუთარი თავისთვის გეწოდებინათ სიტყვა ემიგრანტი? ძალიან გრძელი ამბავია და ძალიან დიდ ზეწავალთ და ვიტყვი მინიმალურად. 2019 წელს დავკეტე ჩემი სალონი, სადაც ვიმუშავე ძალიან დიდხანს. ძალიან დიდხანს და ძალიან ბედნიერი და კმაყოფილი ვიყავი და ძალიან კარგი ოპერის უკან სხვათა შორის ქუთაისში. ძალიან კარგი მომხმარებლები, ქალაქის ელიტაზე ვიმუშავე, ძალიან კარგი ხალხი მყავდა, უკარგესი თანამშრომლები მყავდა, მაგრამ მოხდა ესე, რა ვიცი, გაიყინა ყველაფერი, ერთდროულად გაიყინა. სხვათა შორის არ ვგეგმავდი, აი მალე წამოვედი თქო, ვერ ვიტყვი, სადღაც წელიწად ნახევარი ვფიქრობდი, რომ უნდა მომიწევდა დატოვება, იმიტომ რომ ბევრი რამე გავაკეთე, ვერ ვიტყვი, აი მადლობა უსასრულოდ იმ ჩემ წარსულს. ძალიან კარგად ვიხსენებ, რომ ბევრი რამე გავაკეთე. კარგად ვიღვაწერო იტყვიან ქუთაისში. რისთვისაც უსასრულოდ მადლობელი ვარ ყველას და საკუთარი თავისიც. დავტოვე ესე ყველაფერი, რომ გაიყინა, ოჯახი, მყავდა შვილები, შვილის ველოდებოდი, ნუ ყველაფერი და წავედი სხვათა შორის არ წამოვსულარ პირდაპირ აქ. წავედი მეუღლე მყავდა უკრაინაში და წავედი უკრაინაში. ძალიან კარგად დავეწყე, მაგრამ იქაც ოჯახური პირობების გამო დავტოვე უკრაინა. უკრაინას ძალიან კმაყოფილი ვიყავი, ძალიან შემიყვარდა ხალხი. მაგრამ ნუ არ მქონდა სხვა გზა, უნდა წამოვსულიყავი, უნდა დამეტოვებია, თორე ძალიან გამიჭირდებოდა. მალე დაიწყო ომი. ვამბობ ცოტა ინტუიციის პატრონი ვარ, ცოტა დიდი და ვფიქრობ წინასწარ ვიგრძენი რა იქნებოდა, მალე დაიწყო ომი. მე ჩამოვედი საქართველოში. ნუ განადგურებული. და არც კი გავედი ქალაქში, არც კი ვიფიქრე, რომ ისევ ქალაქში დავრჩენილიყავი, მინდოდა აუცილებლად სადმე წავსულიყავი. და ეს აღმოჩნდა აქ მამი და მყავდა, მამი და შვილი მყავდა და ჩამოვედი მათთან. ვერ გეტყვით, ეხა აღფრთოვანდი ამ ქალაქით თქო, უცებ ძალიან არ მომეწონა. ძალიან ვიწვალე, აი არ ვი ყველაფერს ლივს შევეგუე, აი 2 წელი გავრბოდი. ქალბატონო მარინა, ვინ გამოგაცილათ საქართველოდან აქ ათენში, ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან, თქვენი პერიოდში ხართ ჩამოსული უკვე რომ უვიზო რეჟიმია? კი, არავინ. მარტო წამოხვედი? მარტო წამოვედი. აი, როდესაც აფრინდათ თვითფრინავი და ტოვებთ სამშობლოს და მოდიხართ აქ საბერძნეთში, უცხო გარემოში, უცხო ქვეყანაში და არ იცი წინ რა გელოდებათ. საშინელება. ერსაც კი არ ვუსურვებ. იქ ვერ ვგრძნობდი, მაგრამ რო ჩამოვედი სრულიად სხვა სამყაროში, ენა არ იცი, ხალხს არ იცნობ. უზარმაზარი აეროპორტი ქუთაისთან შედარებით, ეს მომეჩვენა ათენის აეროპორტი, ნუ ამან შემაშინა ძალიან. აი როგორიც აი ყველაფერმა დამაბნია, ესე სულ რავი, სულ დავიბენი სიმართლე გითხრათ, აი მე მოვიდა ჩემი მამი და შვილი და მე ისეთი განადგურებული ჩამოვედი ათენში, ვერც მიცნო.
დაიწყეთ ცხოვრება ემიგრანტის მანტიის ქვეშ ათენში. კი. როგორია პირველი ნაბიჯები თქვენს ცხოვრებაში, როგორც უკვე ემიგრანტის? იცით რა, ჩამოვედი ახლა დამხვდნენ აქ მამი და შვილი დამხვდა, ნათესავიც დამხვდა. თითქოს ერთი თვე არ გამიჭირდა, ისეთი კარგი იყო რაც ტურისტული ის მქონდა, იმიჯი მქონდა. თითქოს კარგი იყო, მაგრამ მერე დაიწყო, უნდა ვიმუშაო, უკვე ენა არ იცი, რაღაც თავიდან ყველაფერი პრობლემაა. დავიწყე მუშაობაც დავიწყე საპარელო ხო როგორც ყველა ოჯახში ბებიასთან კი მესაში დავიწყე მუშაობა ადაპტირება უცებ მოვახდინე რატომღაც მაქვს ამის უნარი უცებ შევეგუე ოჯახს უცებ შევეგუე ესე შევუყვარდი ბებიას ნუ რაღაცნაირად უცებ გამიხარდა აი უცებ მოვიდა რა შინაგანი სიხარული მაგრამ ძალიან მალე ვიფიქრე ეს კარგი იყო სხვათა შორის ჩემთვის ეს მესაში მუშაობა. იმიტომ რომ ძალიან დიდი დრო მქონდა მე ფიქრა რომ რა გამეკეთებია, რაც ჩავიფიქრე წამოსვლის წინ, სწორედ იმაზე ვფიქრობდი მთელი ერთი წელი. რომ მე ასე გავაკეთებ ღმერთო მადლობა უფალს სულ ამას ვამბობ რა ზუსტად ისე გავაკეთე ყველაფერი. სხვათა შორის მამიდან მითხრა კატეგორიული უარი არ არსებობს შენ არ გახვალ გარეთ შენ არ იცი აქ როგორი ხალხია მარინა აქ შენ ამ ხალხს ვერ გაუმკლავდები ენა არ იცი საქმე არ ვიცოდი სახლის დალაგება არ ვიცოდი. ნუ ესენი ყველაფერი და ძალიან გავბრაზდი მაშინ მამიდაზე მაგრამ დღეს ვფიქრობ რომ მამიდა ჩემი სრულიად მართალი იყო. გავიარე ჯოჯოხეთში ორი შანტაჟი ორჯერ ბილინგის მსხვერპლი 5000 ევროიან ჯარიმას ამკიდებდნენ რომ უსაბუთო მუშაობდი საბუთი მაქვს ერთი წლის გაკეთებული საბუთი ერთი წელია რაც გავაკეთე და მანამდე უსაბუთოდ მუშაობდი სახლში და ორი შანტაჟი ზარი განხორციელა ჩემ ტელეფონზე ეხა ასე ვარ მაგრამ მაშინ ვიყავი აჭრილი რას გეუბნებდა ვისგან დაირეკა ეს ქართველისგან ერთხელ იყო რუსულად მესაუბრა ანუ იცოდა რომ რუსული ვიცოდი მეორედ იყო ქართულად მითხრა რომ სახლში რომ მუშაობ 5000 ევროთი დაჯარიმდებიო იმიტომ რომ საბუთი არ მქონდა. მერე საბუთიც გავაკეთე. ცალკე კიდე TikTok-ზე არაპირადულად მლანძღავდა. პირდაპირ რა საკეთებო შენ რა სტილისტი ხარო, რა არისო ეს რა ანუ ესეთ პროფესიულად მლანძღავდა. პირადული არა. ვინ იყო ეს? ეს იყო ერთი, მაგრამ ერთი არა, იყო რამოდენიმე. ბერძენიც იყო გარეული. გონიათ რომ მე დღესაც არ ვიცი, მაგრამ მე ყველაფერი ვიცი. მაგრამ არა უშავს ყველაფერი ღვთისწყალობით ძალიან კარგად დამთავრდა. მოთმინებით, ძალიან დიდი მოთმინების უნარი მაქვს. ძალიან მიყვარს მტერთან მეგობრობა, გიჟდები. და ესე ყველაფერმა გაიარა. ეხლა სადაც ვმუშაობ, მათ ძალიან ბევრი ცუდი რამ უთხრეს ჩემზე. ნუ ძალიან ბევრი რამ. მე არ ვიმართლე თავი. მეთქი მე თავად დავამტკიცებ და უკვე 4 წელია ვმუშაობ და ეხლა როგორ ავარ იცი? აი ეს უნდა ვთქვა. თანამშრომელმა მოვიდა და მითხრა, კირია მარინა, ხო იცით რას ნიშნავს ქალბატონო მარინა? მეთქი კირია მარინა, როდის მერე გავხდი მეთქი და 4 კაცი თანამშრომელი გყავს, ბერძნები, ერთი ალბანელი. და როდის მერე გავხდი კირია მარინა თქო და მიხაელმაო შევკრიბა ბიჭებიო და ესე გვითხრაო მარინას კირია მარინათი მიმართეთო რატო მეთქი და პოლიდინატი გინეკაინეო ძალიან ძლიერი ქალიაო ანუ ძალიან ვიბრძოლე აი ძალიან ვიბრძოლე ცოტა ისეთი ცხოვრებით ნაცხოვრები ვარ კაცო არა მაქვს მე ფრივი ვარ და არა მაქვს პრობლემა თქვათ კი თუ იქნება კიდე ჩემი ცხოვრება მომავალი მექნება არა პრობლემა მაგრამ ვინც არ იმსახურებს ჩემს გვერდით კატეგორიულად ვარყოფდი და ხო იცით ქართველი გემტერება უკვე ბერძენიც გემტერება აი როგორია უსაბუთო ცხოვრება ქართველი ემიგრანტისთვის იცით რა არის არასოდეს არ მქონია პოლიციასთან პრობლემა ჩემი მეგობრები რამოდენიმე აიყვანეს ერთი კვირაც იხე ორი კვირა ერთი თვე ერთი იყო არასოდეს მით უმეტეს TikTok-ზე ვარ აქტუალური და მიყვარს ახლა სიამოვნებს, ნუ ჩემ თავს ვირთობ, ესე ვფიქრობ და ჩემსავით ყოფილ ხარ, პროცესზე ვირთობ. ვირთობ. და ისა
გავუვლიდი პოლიციას და TikTok-ს გადავიღებდი. ყველა მეუბნებოდა, გოგო გიჟი ხარ. ამათ რაც უფრო ემალები, რაც უფრო გეშინია, არ ვიცი, რაღაც ყნოსვასავით თითქოს აქვს პოლიციას ეთყობა, ხო აქვთ იწყიან ჩვენთან რომ ყნოსვა აქვს. აი თითქოს საერთოდ არ მაქცევდნენ ყურადღებას, ის გამიცინებდნენ, გამიღებდნენ. აი ვეგონე ტურისტი ვიყავი. მეც ეს რომ დავომუღამე, ხო მეც ეშმაკურად ეს მომწონდა, ეხლა ეს არ მქონია არასოდეს. არასოდეს არ მქონია პოლიციასთან პრობლემა. 2019 წელს წამოხვედით საქართველოსთან. ამ ხრის განმავლობაში ხარ თუ ნამყოფი საქართველოში? არა. რა გენატრებათ ყველაზე მეტად? ჩემი ქალაქი ძალიან მენატრება. ხო შვილებიც მენატრება, შვილები მყავდა ჩამოყვანილი ორჯერ. ყველა მყავდა თითქმის, მაგრამ ჩემი ქალაქი აი ქუთაისი ისე მით უმეტეს გადავსახლდით ჩვენ თბილისში გადავედით და ისე განვიცდი ამას რომ მე უნდა ვიცხოვრო თბილისში. საერთოდ არ მინდა. გენატრება თქვენი ქუთაისი. ქუთაისი ბაგრატის ტაძარი, გელათი, თეთრი ხიდი, ჯაჭვის ხიდი. აი აკროპოლის რო ვუღებ ვიდეოს და იქ რო ვაკეთებ სულ შედარებას არა ბაგრატი ულამაზესია მეთქი არა. ჩემი ბაგრატი აი სულ ამ შედარებებს ვაკეთებ და ძალიან მენატრება ქუთაისი. როგორი ფერი აქვს მონატრებას? როგორი ფერი აქვს? იასამნისფერი. რატო? ეს თქვენი ფერია. ეს ზუსტად მონატრების ფერია. ნამდვილად აგითანხმებით. აქ სულ სხვა რაღაცები ხდება. სულ სხვა ადამიანები, ვერ წარმომედგინა. აი ისე ვიარე ქუთაისში ძალიან მიხარო და სულ უცხო ადამიანები მწერდნენ, აი სულ ვასმენინებდი ხოლმე ჩემს მეგობარს. როგორ მწერდნენ ჩემი თანაქალაქელები, კლიენტები უბრალოდ მეგობრები და როგორ ამშვენებდიო ქალაქსო, როგორ დააკლდიო, ისეთი ჩერდებოდი და გიყურებდი ხოლმე რომ მიდიოდიო. ანუ რაღაცნაირად ვიყავი ქუთაისში, აი მივდიოდი და სამსახურში მისვლამდე ორგაჩერება იყო გელათის ქუჩიდან ჩემ სამსახურამდე, ანუ ბაზრის შესასვლელთან პასაჟებში ვმუშაობდი. ყველას ვესალმებოდი, როგორ ახართ ზოგს პრივეტს დავძახებდი, ზოგს მოვიკითხავდი, როგორ აი სამსახურში მისვლამდე ვიღლებოდი. მაგრამ ეს ქალაქი იყო ჩემი, აი არ ვიცი, ჩემი სამყარო და გჯერავთ ეხლა ქვემოთ ალბანელები მუშაობენ ეხლა აქ. წინ ერთი ეგვიპტელი მუშაობს, იქ ალბანელის მაღაზია, აგერ ბერძენი მუშაობს, გეფიცებით. აქაც შევქმენი ის სიტუაცია, რომ გავდივარ, აი ესე პრივეტ ვასწავლე ყველას ვესალმები და აი ეს უკვე როგორ ავარ იცი, აი თითქოს მსიამოვნებს, რომ აქაც შევქმენი ჩემი გარემო. ჩემი სამყარო მანქანა. საბოლოოდ აპირებ დაბრუნებას საქართველოში? ვაპირებ. თავს ვარიდებ თქო მგონი ამ საუბარს რომ საქართველოში დაბრუნებაზე, მაგრამ ეხლა ვიყავი იტალიაში სულ 3 დღით და რომ ბრუნდებოდი ათენში გეფიცებით ხალხო მეგონა ჩემ სახლში საქართველოში ბრუნდებოდი და ეხლა ჩემთვის ვფიქრობდი, არა ეს არ არის კარგი განცდა, გულში ვფიქრობდი, არა ეს არ არის, ანუ არ მინდა შევეჩვიო, არ მინდა მიჩვეული ვარ უკვე. მაგრამ ძალიან ცუდი განცდა. ძალიან მინდა, მაგრამ აი ხო გეუბნებით, ეხა ბევრი გოგონა მყავს, ბევრი მომხმარებელი მყავს ძალიან და ყველა ვინც ჩამოდის, მარი კატასტროფა ხდება, ანუ შენ რო წამოდი კიდე სხვა დრო იყო, ეხლა ცეცხლი უკიდია, ყველაფერს ფასები ძვირია. ეს ძალიან მაშინებს. რავი, იმედია დავბრუნდებით. იმედს ვიტოვებ. რა წაგართვათ ემიგრაციამ, ქალბატონო მარინა? იცით, ვერ ვიტყვი რამე წამართვა. უფრო მეტი მოგცათ ვიდრე წაგართვათ? უფრო მეტი მე ვერ ვიტყვი რომ წამართვა, მე მომცა და 42 წლის ჩამოვედი. და მეგონა ცხოვრება ვიცოდი. ანუ მეგონა ადამიანებს ვიცნობდი, მეგონა აი გეფიცებით საერთოდ ეშმაკობა, საერთოდ ამყოფილ ვარ ეშმაკი. აი აქ ცოტა ის ეშმაკობაც ვისწავლე, ცოტა აი რაღაცეები ვისწავლე, რაც უნდა იცოდეს წესით 42 წლის ქალმა. პირველ რიგში დალაგებავს.
ძალიან მიხარია სერიოზულად განვიცდიდი რომ ვერ ვალაგებდი არ დამავიწყდება ქართველები ქოლავდნენ რომ იტყვე რომ არ ვიცოდი დაჟე უფროსეუბნებოდნენ რომ ეს ვერ აკეთებს გაუშვი და ესეთ რაღაცეები და უფროსმა მითხრა მარინა მომისმინე დედა ჩემი 65 წლისაო არ ვიცი ისეთი პაჯიშკა მქონდა რომ იტყვიან 65 წლისაო და დედა ჩემმა სახლის დალაგება არ იცისო მაგას ჩავროფო რას ნერვილობ ისწავლიო შენ ისეთი რაღაცა იციო ჩემ ხელობაზე მითხრა მაგას ვერავინ ვერ ისწავლის ესენიო ეხლაო ამასაკშია და შენო აი ხო გეუბნებით აი სტიმული იყო ჩემი რომ შენ რა გაქვს ანერვილი და ესე რაღაცებზე მე ცოტა ხო იცი რომ გეტყვიან და აი მოგცემენ იმედს და რაღაცა უკვე ხო მეთქი თუმცა რას ნერვით როდის გადალახეთ ენის ბარიერი ენის ბარიერი ჯერ კიდევ არ მაქვს გადალახე კიდევ არ საუბრობ ისე რა უნდა მაგრამ იქეთ ვასწავლი ქართულ ენას ჩვენს მშობლიურ ძალიან კარგად ვასწავლი რუსულსაც ვასწავლი ახლა რაღაცებს ქართულსაც ვასწავლი მეთქი რატომ მე ვისწავლო ყველაფერი ესე იუმორში ვუტარებ უკვე ყველაფერს უკვე რომ მივეჩვენ იმეჩვენ მეთქი მე რატომ უნდა ვისწავლო ყველაფერი ვერ გავიგე თქვენ სისწავლეთ როდის მოვიდა ესე ვთქვათ სალონი მარინას golden hands ანუ მარინას ოქროს ხელები ესე იგი იმდენად ყველა იმას მეუბნებოდა რომ ოქროს ხელები გაქვს ოქროს ხელები გაქვს არასოდეს მიფიქრია ნუ რავი მომაწოდეს ხალხმა მომაწოდა იდეა და შემდეგ ეს რძალმა გამიკეთა ეს ყველაფერი და ესე შევქმენი ჩემი ბრენდი მარის ოქროს ხელები მარის golden hands და თუ სოციალურ ქსელს გადავხედავთ თქვენს გვერდს ძალიან ბევრი კმაყოფილი კლიენტი ღვთისწყალო ქალბატონო მარინა ჩვენს ტელემაყურებელს რომ უთხრათ რა მომსახურების მიღება შეუძლიათ კონკრეტულად ბრენდისგან მარის gold hands-ისგან მარისთან როგორც კეთდება თმა და რაც შეიძლება ყველაფერს ვაკეთებ თითქმის თუ რაიმე არსებობს ჩემთან დადიან გოგონები რომლებიც ფსიქოლოგიურად შვიდდებიან უნდა აღნიშნო რა დიდი სიყვარული და პატივისცემა როგორც ჩემს ქალაქში ქუთაისში ასევე აქაც ესეთი სიყვარული და პატივისცემა მაქვს და აქვს ჩემს გოგოებს ჩემგან ძალიან დიდი სიყვარული სითბო ძალიან დამეთანხმება ბევრი როდესაც ამ ინტერვიუს ნახავს ჩემი გოგონები რომ მე ფსიქოლოგიურად მათ იქედან გამომდინარე რომ ვარ ძალიან პოზიტიური და ვარ რაღაც სხვანაირი ვარ იცით აქაც ეთყობა ამდენი პრობლემაც იმიტომ შემექმნა რომ რაღაც სხვანაირი აღმოჩნდი ამ ჩემს გოგოებსაც ძალიან ფსიქოლოგიურად ვეხმარები და მე ვფიქრობ რომ ბევრის შეხედულება ბევრის ხედვა ბევრის ცხოვრება ვეცადე და გამომივიდა რომ შევცვალე შეცვალეთ უკეთესობისკენ. დიახ, უკეთესობისკენ. როდესაც ანუ მოდიან დაუშვათ აკეთებთ თმას. თმას ვაკეთებთ, ჩვენ ვსაუბრობთ. ასევე გიყვებიან თავიანთი პრობლემის შესახებ. და თქვენ ხართ მათი მესაიდუმლე და ეს კედლები ინახავს ძალიან ბევრი ისტორიას. ოდითგანვე ეს არის უკვე 25 წელი გახდება რაც ამ სფეროში ვარ. საქართველოსდან დღემდე რა თქმა უნდა, თუ კი შეგიძლია დახმარება, უნდა დაეხმარო, იმიტომ რომ ადამიანი იხსნება შენთან, შენ ხარ მისი სტილისტი და როგორც მოძღვართან, მაპატიოს ღმერთმა მკრეხელობაში არ ჩამითვალოთ, როგორც იხსნება და ამბობს ადამიანი, ისე ჩვენთან ყველაფერს ყვება. რა თქმა უნდა, თუ ადამიანი ხარ, რა თქმა უნდა, ეს უნდა ადამიანს უთხრა რაღაცა შენი გამოცდილება, თუნდაც გამოცდილება რაღაცა ცხოვრება გამოვლილი პატარა გოგო არა ვარ და ამდენი რამე მაქვს ნანახი. აი შენებურად უნდა ურჩიო, უნდა რავი, მე ესე ვფიქრობ. ქალბატონო მარინა, დღეის გადმოსახედით რომ შეხედოთ 2019 წლის შემდგომ გასულია დაახლოებით 6 წელი. წარსულში რომ დაგაბრუნათ, გადადგამდით ამ ნაბიჯს გახდებოდით ემიგრანტი? ალბათ კი. იმიტომ რომ აი მე ვამბობ რომ აი მე გავიზარდე თითქოს ხა არ ვიყავი ისეთი მაგრამ ნუ რაღაც მაკლდა რაღაც აკლდა ჩემ ცხოვრებას ის რაღაც ცოტა სხვანაირი ცოტა ეშმაკური რო იტყვია ცოტა რაღაცები მაკლდა და ესეც
ესეც საჭირო იყო ცხოვრებისთვის. კი. რა ვიცი, სხვათა შორის დიდი გეგმები მაქვს. ნახოთ რა გამომივა. აი რა სპირდება თქვენი ბრენდი Maris Gold Hands თქვენს მომხმარებელს რა სიურპრიზებს უნდა ველოდოთ და რა წინსვლებს თქვენი კომპანიისგან პირველ რიგში დიდ სიყვარულს უსაზღვრო ბედნიერებას რა თქმა უნდა წინსვლას ნახოთ ვერაფერს ვერ დაგეგმავ ადამიანი მაგრამ მიზნები ხომ გაქვთ როგორ არა აი თუნდაც საქართველოს ათენის აი ესეთი რაღაც მინდა გეგმავ ესეთ რაღაცას იქაც ვიქნები აქაც ვიქნები ნახოთ ეს დროის ფაქტორია რა იქნება როგორ იქნება რას ეტყვით ჩვენ ქართველ ემიგრანტებს რომლებიც სამწუხაროდ ძალიან ბევრი ყავს ჩვენ სამშობლოს მსოფლიოში მიმოფანტული ძალიან ვტკიოდეს შეიძლება ეს ემიგრაცია არის ვამბობ კიდევ ერთხელ რომ ჯოჯოხეთია მაგრამ არ უნდა დავნებდეთ უნდა შევიტანოთ ჩვენ ცხოვრებაში პოზიტიური ელემენტები თუნდაც უბრალოდ აი ზუსტად რომ აი ერთ ინციდენტს გეტყვით როდესაც მქონდა 4 სახლი დასალაგებელი და კარხასიაძე რომ დამინახა ბერძენმა შენ მეხუთეს გააკეთებ დღესო დაგიმატა სამუშაო ან დამიმატა სამუშაო და უცებ მომენტალურად იცი როგორ ავნერვიულდი აი ვერ გეტყვით როგორ ავნერვიულდი და აი უცებ რა ავნერვიულდი და ტელეფონი გავხსენი პირდაპირ შუა ქუჩაში დავიწყე ტელეფონით TikTok-ის გადაღება გეფიცებით უცებ გამოვედი მდგომარეობიდან რომ აი ნერვებს არ შევაჭმევინე თავი რომ აი მეთქი აი ასეთი არაერთი და უარესი ვურჩევდი ემიგრანტებს რომ ყოველთვის განეწყონ პოზიტიურად არ შეაჭმევინონ იმ თუნდაც ჩაკეტილი ბებიებთან რო არიან ეგეც ძალიან კარგად ვიცი რა ეს არის ჩაკეტილი მუშაობა არის იქ ფსიქოლოგიურად იღლები აი ვფიქრობ ის უარესია ჩაკეტილი რომ ხარ და აი ხან ერთ ფანჯარას მივადგებოდი, ხან იქეთ ფანჯარას მივადგებოდი. არაფერი არ სადარჩანდა და სულ ფანჯარასთან ვიყავი. აი ეს საშინელება იყო და მე გამძლეობას უსურვებ. მაქსიმალურად იცადონ რომ განეწყონ პოზიტიურად აი გეუნებით მე გადამარჩინა ჩემმა ხასიათმა ცოტა ისეთი უცებ გამოვიყვანდი ჩემ თავს მდგომარეობიდან ჩემი თავის თვითონ ვიყავი ფსიქოლოგი ხან რით გამოვიყვანდი ხან სახში ვიყავი და ვაკეთებდი რაღაცეებს მოვიფიქრე მარგალიტები რაღაცეები სამაჯურებს ვაკეთებდი ჩაკეტილი რო ვიყავი ხან რაღაცეებს კერავდი ხან რას ვაკეთებდი ხან რას ანუ ჩემი თავი თვითონ გამომყავდა მდგომარეობიდან ყოველთვის და იმას ურჩევ ემიგრანტებსაც რაც არ უნდა საშინელი სამსახური გქონდეს რაც არ უნდა საშინელი ცხოვრება გქონდეს ეცადონ რომ მაქსიმალურად რომ თავად გამოიყვანონ თავისი თავი რაღაცეებით აი არის ცხოვრებაში რაღაც ელემენტები რომელიც შეგიძლია გამოიყენო ქალბატონო მარინა ვინც ახლა უყურებს ჩვენს გადაცემას და კიდევ ვერ გადაუწყვეტია წავიდეს თუ არა ემიგრაციაში ფიქრობს ეფიქრება თქვენ რჩევები შეგიძლიათ მისცეთ მათ ანუ ღირს კი გადადგან ნაბიჯი ემიგრაციისკენ იცით რა ვერაფერს ვერ ურჩევ ადამიანს მე ვერ იმიტომ რომ მე როდესაც აქ მოვდიოდი ჩემმა მამიდაშვილმა და მამიდაჩემმაც მითხრა მამიდა აქ ძალიან ანუ მითხრა რომ არ გინდა არ წამოხვიდე მაშინაც გაუბრაზდი მაგრამ ჩამოდი რო ეთქვა ეხლა იქედა იმ გადასახედიდანაც ვფიქრობ ხოლმე ვარ ესეთი რომ აი ყველა მხრიდან აი ისიც მეწყინებოდა ვერაფერს ვერ ურჩევ ადამიანს გარდა იმისა დაეხმარო რაღაცნაირად რომ აი შენ ხო იცი როგორი ფსიქოლოგიური შოკია აი შენ ხო იცი ეცადე მქონდა მე რამოდენიმე შემთხვევა აქ ჩამოსულს ფსიქოლოგიურად ძალიან დავეხმარე სამსახური კი ვერ ვუშოვე და ამით კი ვერ დავეხმარე და მან გრაფიოთი იშოვა სამსახური მაგრამ მე ფსიქოლოგიურად მას დავეხმარე ნამდვილად პოზიტივის ასხივებთ ქალბატონო მარინა ძალიან საინტერესო იქნება თქვენი შეფასება და თქვენი სურვილები რას გვისურვებთ ჩვენ გადაცემა მონატრების ფერებს რომელიც ჩვენ შევქმნით ქართველი ემიგრანტებისთვის და მათ ხმას მსოფლიოს ვაგონებთ თქვენ გისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს წინსვლას წარმატებებს გისურვებთ
ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო მარინა მასპინძლობისათვის. წარმატებები მინდა გისურვოთ და მაინც გელოდებით იქ საქართველოში და იმ თქვენს ქუთაისში. მე კი ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენებ, რომ თქვენ უყურებდით გადაცემას მონატრების ფერები, მე მისი ავტორი და წამყვანი ჟურნალისტი დავით ორაგველიძე ვარ. დღეს ჩვენ გვმასპინძლობდა ქალაქ ათენში ქალბატონი მარინა წიქორიძე, რომელიც თავისი პოზიტივით ყოველთვის ენერგია დამუხტულს უშვებს თავის კლიენტს. თუ რას საქმიანობს ქალბატონი მარინა და რა მომსახურების მიღება შეგიძლიათ, მისგან ჩვენ ახლა ამოვანათებთ ქალბატონი მარინას Facebook-ის გვერდს და შეგიძლიათ მოკლედ მისწეროთ მას და აქედან როგორც ენერგია დამუხტულები, ასევე გალამაზებულები დაბრუნდეთ. მე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, რომელმაც დღევანდელ გადაცემის დაგეგმვაში მიიღო მონაწილეობა. განსაკუთრებული მადლობა ჩვენს მთავარ პროდიუსერს ქალბატონ ლიგია მუშკუდიანს, რომელიც ცდილობს, რომ თითოეულ ქართველ ემიგრანტს მიეცეს საშუალება თავისი სათქმელი გააგებინოს სხვასაც. შემოგვიერთით სოციალურ ქსელ Facebook-ში, გამოვყევით Instagram-ზე და გამოიწერეთ გადაცემა მონატრების ფერების YouTube-ის არხი, გააქტიურეთ ზარისღილაკი, რათა ჩვენი არც ერთი გადაცემა არ გამოგრჩეთ. მონატრების ფერების ხილვა შესაძლებელია TikTok პლატფორმაზე და My Video-ზე. ჩვენს მოგზაურობას მსოფლიოს გარშემო უზრუნველყოფს ჩვენივე ტურისტული კომპანია დაგითრეველი, სწორედ მან დაგეგმა ჩვენი მოგზაურობა აი ახლა ათენში. მე გემშვიდობებით რამდენიმე დღით, რამდენიმე დღეში ჩვენ კვლავ ხვდებით ერთმანეთს გადაცემაში მონატრების ფერები.